La. Եվ Ռատոն։ Ոչ ոք Սակարտովիչ։ Կի բաթոն։ Մեծ Սակարտովիչ։ Մեծ Չամուկիդը բոնդը, դուքի Սակարտովիչ, դուքի Չամուկիդոս Կարտուցը։ Կարտոնը ვიվարտ դարձ։ Գասակები ერთი, თქვენ როდი შემოხვედით? აქ შემოხვედით გუში, ხო? ხო გუში შემოხვედით. შემოხვედით თუ არა რაღაცას ხევ და აფუჭებ ანგრევ, ჩვენ არ სადარბაზოს. არა, შემოხვედით, კალაპეს არ ხევ. ორჯერ გავაკეთე ენდროშა დღეს და ორჯერვე შემოხვევრი. თქვენ რო უკეთეთ? გააკეთეთ გვერდზე. თქვენ გააკეთეთ გვერდზე საქართველოს დროშა. გააკეთეთ გვერდზე საქართველოს. ხო ქართველი ხარ, ხო კივა? თქვენ ხვაკეთეთ დროშებს, მე არ ვაკეთებ არსად დროშებს. მე ვაკეთებ და თქვენ აფუჭებ ხე. რატო ჩამოხე? რაღაცა გააკეთე, რატო ხე? გუშინდები ერთი წუთი. ერთი წუთი. თქვენ ჩამოყიდეთ საქართველოს დროშა. არავინ არ ჩამოხებს. როცა იქნები ხასიათზე ჩამოყიდეთ საქართველოს დროშა. შემოხედით სადარბაზოში, შემოხედით საქართველოში, სადარბაზოში გუში. საქართველოს დროშას ვერა. იმან დროშა რა დაგიშა ბავშვმა დახატა და ბავშვმა თავისი ხელით ჩამოკიდა. ამ ხელა კაცი ხარ, შემოდიხართ და ხელთ და აფუჭებ. თან ორჯერ ზედიზედ იყო ჩამოხელი. რას ხელზე რას აფუჭებ? დაბლა ციხრით იყო შემდგარი, რატო გააკეთეთ ესეთი რაღაცა? იმიტომ რომ საქართველოში ვარ და თუ ვინმეს დროშა ინტერესებს, ქართული დროშა ჩამოგიდო. და საქართველოში ხარ ამ დედამიწაზე არ ცხოვრობ და ამ თქვენი აზრი გამოხატეთ დროშა რომ ჩამოგიდო. მე ჩემი აზრი არ გამოხატე, თლიანი სადარბაზოს აზრი არის დაფიქსირებული მაგდაფაზე და არავის არ აქვს უფლება ინდივიდუალურად მივიდეს და რაღაცა გააფუჭოს. ზარალი მივაყენე მას სადარბაზოს. ვიდეო თვალი არის ჩართული, ეხლა ბიჭები უბრალოდ მეკითხებოდნენ ვინ არის და მე ეხლა არ გავაკეთებ ისეთ რაღაცას რომ რაღაცა შარში ნახატაბადაში გავკვირ ვიღაცა. მეორედ მასეთი რაღაცა აღარ გააკეთეთ. სირცხვილია უბრალოდ. ამ ხელა კაცი ბძანდება. სირცხვილი ისე საქართველოს უაკეთე. გააკეთე საქართველოს დროშა. ვიღაცა მე დროშა გააკეთე იმან არის ცოტა საქართველოს. ბავშვმა გააკეთა ჩემი დახმარებით. ჩვენ გავაკეთეთ სადარბაზოს გავაკეთეთ. და საქართველოს დროშა რა თქმა უნდა აკეთებს. იმიტომ ეხლა ფტკივა უკრაინა. საქართველო არ ფტკივა, და ყველაფერი გადაწყვეტა. ეხლა ფტკივა უკრაინა. აქ ყველაფერი გადაწყვეტა. იდეალურად აქვს ყველაფერი. მე ხარ. მე საიდან? მე ხო კარგად ვიყოფოთ. საიდან? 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 რუსეთიდან ხა? ქართველი ვარ, საქართველოს მოქალაქე ვარ და აქ ცხოვრობ. მე რატო შევაკუთვა? მასე ერთი თვია, კიდია, ამ სადარბაზოში ცხოვრობენ რუსები. უკრაინელებს კაცი შვის თითი არ დაუდია მაგ დროშის. რა პოლიტიკა თუნდაც გვერდზე ქართული დროში. ეხლა თქვენ ას მივიდით. უკრაინელები ჩვენზე უკეთესად ცხოვრობენ სულოთ. თქვენ საიდან რუსეთში ჩამოყვეთ? რატო უნდა ჩამოსულიყავი რუსეთში? რატო ჩამოქეთ დროშა? ელემენტარად ეკითხეთ იმის გამო გვერდზე არ ეკიდა ქართული დროშა? იმიტომ რომ უნდა ეკიდოს საქართველოში ქართული დროშა. ეხლა ყველას კიბო უკრაინა. და ძალიან გთხოვთ რა. ქართველებს როგორ? ეხლა დროშა გავაკეთე და არ დავინახო ერთ დროშა კიდე ვინმე. თქვენ თუ ჩამოხეთ, რომ ერთი თუ ერთ დროშა არ კიდია. რუსების ცხოვრობენ ამ სადარბაზოში და უკრაინელებს. უბრალოდ სირცხვილია. მინიმუმ სირცხვილია რაც უნდა. თუ ეს გულიშე